გამარჯობა, რადგანაც ბევრს აინტერესებდა თუ რა არის display inline-ბლოკი და inline-block ელემენტები, გადავწყვიტე ჩამეწერა ვიდეო ამასთან დაკავშირებით. მაქვს რამდენიმე ელემენტი აქ მოცემული და ზოგი არის inline და ზოგი ბლოკი და მიმოვიხილავ ძირითადად ყველა ელემენტი, რომლებიც არიან ბლოკები და inline-ები არ მაქვს რა თქმა უნდა აქ მოცემული, შეგიძლიათ ეგ დაგუგლოთ და ნახოთ სია. აი ამ საიტზე ჩახვიდეთ, აქ ბლოკებიც არის მოცემული და inline ელემენტები და შეგიძლიათ გადაავლოთ თვალე ამ ლინკსაც ჩავაგდებ ვიდეოს ქვევით. დავიწყოთ ბლოკ ელემენტით. ბლოკ ელემენტები არიან ისეთი ელემენტები, რომლებიც არიან ფენა-ფენად დალაგებული ერთმანეთის ზევით, ასე რომ ვთქვათ და მთლიან სიგანეს იკავებენ. აი მაგალითად SH1 მიუხედავად იმისა, რომ ეს ტექსტი აქ მთავრდება, ეს ელემენტი მთლიან სიგანეს იკავებს, ჩვენ ვერ ხედავთ უბრალოდ, რომ დავინახოთ ამისათვის მივცეთ background color, ალბათ რაიმე ფერი და აი დაინახავთ, რომ მთლიან სიგანეს იკავებს ეს ელემენტი, რადგანაც ეს ელემენტი არის block ელემენტი. იგივე ხდება პარაგრაფზე. მაგალითად ამ პარაგრაფს ჩვენ სიგანეც რომ შევმციროთ 50%. ეს ელემენტები ერთმანეთის გვერდით გვერდ არ დადგებიან, რადგანაც block ელემენტები არიან და აი default-ად აქვთ გაწერილი ეს display block. და ასე რომ ვთქვათ, display block რომც გავუწეროთ display block ელემენტებს, არც არაფერი არ შეცვლება, იმიტომ რომ default-ად ისედაც აქვთ ეს გაწერილი. იგივე ხდება H1-ზე, H2-ზე და აქ div-ზე ქვევით მაქვს ეს div დაწერილი, ამ div-ზეც იგივე ხდება. მოდი ჩვენ ნახოთ ახლა inline რას აკეთებს. inline ელემენტები არიან ისეთი ელემენტები, რომლებიც იკავებენ იმ სივრცეს, რამდენიც ჭირდება მის კონტენტს. აი მაგალითად ეს ლინკი რო არის, ეს ლინკი არის inline ელემენტი და იკავებს ზუსტად იმ სივრცეს, რამდენიც ჭირდება მის კონტენტს. კონტენტი არის აი ამ ლინკის შიგნით რაც არის მოთავსებული ეს ტექსტი არის მისი ამ ელემენტის კონტენტი და ამიტომაც ის იკავებს ზუსტად იმ სიგანეს, რამდენიც ჭირდება მის კონტენტს. იგივე ხდება span-ზე. span-ის შემთხვევაშიც იგივე სივრცეს იკავებს ელემენტი, რამდენიც ჭირდება მის კონტენტს. მაგრამ inline ელემენტსა და block ელემენტს შორის კიდე დიდი განსხვავება არსებობს. მაგალითად inline ელემენტს, მაგალითად აი ამ span-ს არ იმოქმედებს margin top-ი, მაგალითად margin bottom-იც არ იმოქმედებს და height-იც არ იმოქმედებს, რადგანაც ეს ელემენტები არიან inline ელემენტები და ვერტიკალურად არაფრის გაწერა არ შეგვიძლია. default-ად ამათ აქვს display inline. და არ მოქმედებს. რა თქმა უნდა შეგვიძლია ეს შევცვალოთ ბლოკად და ესეთი შედეგს მივიღებთ, არეული არის. მოდი გაჩვენებთ ახლა padding-ზე რა მოხდება. ამ შემთხვევაში აქ ორი ლინკი გვაქვს. inline ელემენტები არიან ესენი და ამ inline ელემენტებზე მაგალითად მივართოთ აქ და ამ ელემენტებს სიტყვაზე გვინდა როგორც ღილაკი ისე გავსტულოთ. ამისათვის padding-ი გვჭირდება და ამ padding-ზე ზევით ქვევით 50 პიქსელი იყოს, გვერდებზე კი 25 პიქსელი და ხედავთ, რომ ეს ელემენტები ასე ვთქვათ, გადაეწერენ, მათი სივრცე გადავიდა სხვა ელემენტებზე და პრობლემა შეიქმნა. იმისათვის რომ აღმოვფრათ ეს პრობლემა, შეგვიძლია გამოვიყენოთ ესე ბლოკი შეგვიძლია რა თქმა უნდა გამოვიყენოთ, ბლოკის შემთხვევაში აი მთლიანად იკავებენ ასე ვთქვათ სიგანეს და არც ერთმანეთის გვერდით არ არის და ესეთი შედეგი არ გვაწყობს. ამის მაგალითად შეგვიძლია გამოვიყენოთ inline-ბლოკი. inline-ბლოკი არის აი რადგან ხო ნახეთ რომ ბლოკ ელემენტები მაგალითად შეგვიძლია ბლოკ ელემენტებზე ეს ამ გენზე გავუწეროთ margin top-ი, ამაზე არ არის პრობლემა. ბლოკ ელემენტზე შეიძლება გაიწეროს ეს margin top-ი, რამდენიცაც გვინდა იმდენს დავუწერთ, ამაზე პრობლემა არ აქვს. უბრალოდ ბლოკ ელემენტები მთლიან სივრცეს იკავებენ, სიგანეს იკავებენ და მაგ შემთხვევაში ზოგ შემთხვევაში არ გვაწყობს. მაგრამ inline block ელემენტები არიან ისეთი ელემენტები, რომლებიც გამოიყურებიან როგორც inline ელემენტები, ანუ იკავებენ იმ ხალას სივრცეს, რამდენიც მათ კონტენტს ჭირდება, padding-ი რო გავუთიშო, ახლა იმდენი იკავებენ სივრცეს, რამდენიც მათ კონტენტს ჭირდება და
ასე რომ ვთქვათ, მათზე, რადგანაც inline-ბლოკები არიან, შეგვიძლია გავუწეროთ სიმაღლე ჩვეულებრივად, ანუ height-ი და margin top-ი და bottom-ი ჩვეულებრივად რო გავუწეროთ, ამათზე უკვე იმოქმედებს, რადგანაც inline-block ელემენტები არიან. Ну, ძირითადად ეს არის აქ და კიდე აი image ელემენტი, აი ეს ელემენტი არის inline-block ელემენტი, ანუ ამ ელემენტსაც რო გავუწერო ახლა მაგალითად margin top-ი 500 პიქსელი სიტყვას რო დაინახოთ, აი ჩვეულებრივად ეწერება, რადგანაც inline-block ელემენტი არის და inline-block ელემენტი რადგანაც არის, ეს ელემენტი დგება აი ამ პარაგრაფის შუაში, ასე რომ ვთქვათ, შეგვიძლია ჩავაყენოთ, რადგანაც inline-block-ია და მთლიან სიგანეს არ იკავებს, როგორც block ელემენტები იკავებენ, რა. ძირითადად ეს იყო. გთხოვთ და ლაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი.